თავისუფლის სტილით მოჭიდავე ქართველი გენო პეტრიაშვილი პარიზის 2024 წლის ოლიმპიადის ოქროს მედლის მფლობელია. ქართველი ფალავანი ფინალში პრინციპულ მეტოქეს ირანელ ამირ ზარეს დაუპირისპირდა და 10-9 მოუგო. ნახევარფინალში კი აზერბაიჯანის სახელით მოასპარეზე გიორგი მეშვილდიშვილი დაამარცხა. გენო პეტრიაშვილი ოლიმპიური ვერცხლის და ბრინჯაოს მფლობელია, ახლა კი ოქროს მფლობელიცაა. ყოველს ახსოვს გენოს ემოციური ვერცხლის მედალი 2021 წლის ტოკიოს ოლიმპიადაზე. ქართული მოჭიდავისთვის მაშინ გადამწყვეტი ბოლო წამები აღმოჩნდა, რადგან მეტოქესთან სწორედ ბოლო წამში ერთი ქულით დამარცხდა. 27 წლის ფალავნის ცხოვრება მარტივი არ ყოფილა. დღესდღეობით ყველა მედია იხსენებს იმ დროს, როდესაც 11 წლის ასაკში გენო პეტრიაშვილი ტყვეობაში აღმოჩნდა. 2005 წლის 19 აგვისტოს 11 წლის გენო ქარელის რაიონის სოფელ ნულიდან გამოსასყიდის მიღების მიზნით ოსურ ქართულმა კრიმინალურმა დაჯგუფებამ ოკუპირებული ჯავის რაიონის მიმართულებით გაიტაცა. ბიჭმა ტყვეობაში 99 დღე გაატარა და მისი გათავისუფლება 2005 წლის 25 ნოემბერს მოხერხდა. როგორც ოჯახის ახლობლები ამბობენ, ტყვეობაში ყოფნის დროს ბიჭი საკმაოდ მძიმე პირობებში იმყოფებოდა. გათავისუფლების შემდეგ სტრესის დაძლევა გენოსთვის მარტივი არ ყოფილა. ამბობენ, რომ ჭიდაობაზე შეყვარებულ გენოს ურთულესი წლები მისმა გამზრდელმა მწვრთნელმა ნუგზარ სხირელმა გადაატანინა. დღეს მწვრთნელი მის გვერდით არ ყოფილა, რადგან ბატონი ნუგზარი 2021 წლის 24 იანვარს 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. ტოკიოს ოლიმპიადის შემდეგ სოციალურ ქსელში სპორტის ხომაგები წერდნენ, რომ გენო პეტრიაშვილს ოლიმპიურ ტატამზე სწორედ გამზრდელი აკლდა. ბატონი ნუგზარი მსოფლიოს დონის სპეციალისტი, მსოფლიოს საჭიდაო სამყაროში საყოველთაოდ აღიარებული მწვრთნელი გახლდათ. ის იყო გორში თავისუფალი ჭიდაობის სკოლის ფუძემდებელი. გენო 2014 წელს კი მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატისთვის ემზადებოდა, თუმცა ეს ოქროს მედალი გენოს პრედუქტალის გამო ჩამოართვეს, რომელსაც პეტრიაშვილი ტყვეობის შემდეგ რეგულარულად სვამდა და რომელიც ფილამ ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციამ იმ წელს აკრძალულ პრეპარატთა სიაში შეიტანა. 27 წლის სპორტსმენი 2020 წელს დაოჯახდა და მისი რჩეული ნინი მშვიდობაძე გახლავთ. წულმა შარშან ჯვარი ურბინისის ტაძარში დაიწერა, თუმცა გრანდიოზული ქორწილი არ გადაუხდიათ. პირველი შვილი გოგონა სოფია პეტრიაშვილი მარტში შეეძინათ.